ესენი ჩიქენი მოხმარებელს თავაზობთ მიგვიოდ ახალ და საუკეთესო პროდუქციას. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ფრთების დამუშავების პროცედურა არის ძალიან დიდხნიანი, ანუ ინდივიდუალურად მუშავდება ყოველი ფრთა და ყოველი ქათმის ნაწილი. ჩვენ ხშირად ჩამოდიან საერთაშორისო ბრენდების ხშირი მომხმარებლები, რომ შეადარონ მათი საცნობი გემოები ჩვენსაც. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება, რომ მოვიზიდოთ მომხმარებელი და შევაყაროთ ჩვენი პროდუქცია. ყოველდღიურად მარაგდებით ახალი ნედლეულით ქართველი ფერმერებისგან. არის მეურეთ ინფორმაცია და ახლა გემოს გასაჩუსტოა. გადავინაცვლოთ ტიკეტი და დავიწყებ და გემოს. მოვილაპარაკეთ, რომ ვისაც ყველაზე მეტად მიყვარს ქართველები, ისმა წარმოსულიყავ. და ვინც ყველაზე მეტად უყვარდა მაყურებელს, ის ორი დარჩებოდა მხოლოდ ეგა. ეგა ის მიღმა. ეგანის მიღმა. კი, რა ჩვენ შევაყაროთ და დავიწიოთ ბიჭებს, რომ რაღაცა შევაყაროთ თავი და კიდევ პროცენტები ასაწევი ქონდა მეგობრებო და ქართვის ფთები არის ჩვენი გასაგან. მე ვარ ქართმისტების ნომერ პირველი ფანი საქართველოში. ნომერ მეორე ვარ მე. დავიწყო ცოფასება. დავიწყო, დიდი დავიწყო, ყველას გემელი თუ ყველა. ქართმისტები თყორდა გვეწყო, მაინც ქართმისტები არის თავარი. ამას კაი ისაა, რომ ქართული ქათამია. ეფსი? კარგად დამუშავებული, კარგად დავარაგებული. 8 საათი ვამზადებ, რომ მაქსიმალურად ხარისხზე ზრუნავენ რა. ქართული ქათმისტების ობიექტია, რომელიც აპირებს, რომ ფრანჩაიზინგი გააკეთოს. მე ვიამაყებ, რომ ანუ კენტუკის კენტუკის კი არა და ტეხასის რომელია? კენტუკიდან კი არა, თბილისიდან დაიბადება კიდე ახალი ქათმისტები. გოგო ჭამა? იმრელია. ხო. ხო, ნუ მელოდები შეფასებული და შენი აზრი გადაჩანდეს. ძალიან უთოს. დაუკნა, ყოფო სუპოზიტივი, აღარ შემიძლია, მაგრამ გემრიელია ყველა. გემრიელია არა. ძალიან დიდი ბოდიში გაგომა რა. იმას ბოდიში ნუ მიხდი იმაში და იმას მირჩენია რა უკვე. იმას რომ მომეთქონიო რა ზრდელობის მომენტი. უმრავ დროს ვარ ცუდი როგორ უნდა თქვა რა. მინა ყველაფერი ჭამო. გვიყურებს აქ ხალხი რაღაცა აკონტროლებს როგორ ლაპარაკობს ასო. ეხა არ არის მაგრამ გვიყურებს და ამიტომ მე ყოველთვის კარგს ვიტყვი მაგრამ თუ მომავალში ანუ კარგი თმა მიწევს მაგრამ შემდეგ თუ ვფიქრობ ეს რაღაცა გავაკეთებ. ეს ფთა არის ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი ფთებია. აი ესე ვიტყვი, მაგრამ ეხლა ამ შემთხვევაში არ ვიტყვი. იმიტომ რომ მართლა გემრიელი ფთა, ანუ გულწრფელად ვამბობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფთა რას მიჭამია. მანამდე ვფიქრობდი, რომ საუკეთესო ჭამდი თითქოს აქამდე, მაგრამ ეხლა ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფთა ხე ორი კი შეიძლება ასე. შენ პოზიტივის და გულების ასაწევად მოხდი, დასაკლებად კი არა აქ. და სწიცობ, იმას მირჩევნია და არ მგონ მეგონა თუ რამე მირჩევნებოდა. უკვე არ ვაჭარებ. მე ჩვენ ისეთ შეთანხმება გვაქვს, შემიძლია ვთქვა, რომ ცუდია. აი მოდი სხვა რაღაც ერთას გავსინჯავ. მარტო ფთა შეიძლება წაივიყვანა იქ. მე მოგონებებში მოდი ფრიემო. ეს რა არის? ოჰ, ეს ნაცი. რეფია თუ რა? მიგჩემი უნდა. როლების გავცინდოთ. ვერ გვეძირსე რომ რაღაცა გულიანად გავაკრიტიკო მაგ. რა პალასა რა ისწავლე? მეც მასწავლებ გამახსნევინეთ. ევრებში ცოტა ხრაშუნა, ხრაშუნა დიდად არის უცხოს, როცა ევრებშია რა. შეიძლება ხრაშუნა გარეგან იყოს, ანუ პურერვა გარეგან და კიდე ხრაშუნა არის, დიდად ამისორდება ეგეთი და ევრები ისე რა, მაგრამ აი ფები არის ძალიან კლასი რა. იუებთა არის აქ, მაგრამ როგორც ამოგახსენეთ, მაგიტო არის. ხო, არა, არა. რაკია, იგივე კონტუმით არის. იგივე ცხოველია. არა, იგივე მომზადების წესით არის გაკეთებული. არა, აქ ის იმასავით არის. ან რა ხრაშუნა გაიდან ეგ არ მოწოს, თუ ხრაშუნა. ხრაშუნა არის. ჩემთვის დამბალიები და კარგია. ძალიან მინდა აი ეს ნაჭი. ძალიან თუ კიდე შეჭამე შეჭამე რა. მთელი ეს სოუსები დაგროვებული არის ქვევით და ყველაზე გემრიელი ნაჭერია, მაგრამ ნახეთ არ ჭამო. მე თვითონ სხვა რაღაცა მოვჭამ. ეს რა არის? ეს არის ბარზაკის ნაწილი. რა, რა ქვია მას? ნაგეტს. იუეს ლავით ვენ ვი ფრაი. ანუ შენ მოგეწონებაო, როცა ჩვენ შევყავთ. ქათმის ნაგეტს. მე ზოგადად თეთრი ხორცი არ მიყვარს, იმიტომ რომ ცოტა მიმშრალება და ვნახოთ ქათმის ნაგეტს. თუ ამოაშრეს თავიდან ბოლომდე. ქათმის ნაგეტს, ისე გამიწერდა და დავეცი. აი, ხო?
მიდი ხარ რა. ჩემი ჭირი ეს. ჩემი რეკომენდაცია თუ გაინტერესებს. ანუ ყველაფერს შევენდობი, ანუ რა პროცესით შევისწავლეთ ახლა ვიღებთ რაღაცებს და ნახეთ როგორ მუშაობენ, რანაირად მუშაობენ. როდესაც საჭმენს გამოძახებას ან ჭამას ვაპირებ, ორ რაღაცას ვახსენ აქცე ყურადღებას. რამდენად კარგად ამზადებენ, რამდენად ხარისხიან ამზადებენ და რამდენად მნიშვნელოვანია, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია. როდესაც კარში როდესაც საჭმენს გამოძახებას ან როდესაც საჭმენს გამოძახებას ან შეიძლება ნუჩქარობ, დაფიქრდი და თქვი. როდესაც საჭმენს გამოძახებას აპირებ მეგობრებო, ნიკას უნდა ამის თქმა. როდესაც საჭმლის გამოძახება დაპირებთ, პირველ რიგში უნდა დაალაგოთ სახლიო და შემდეგ უნდა შეუკვეთოთ გემრიელი საჭმელი, ამის თქმა უნდა. ძალიან кайხობა. ვთქვი, რომ მიოქცია ორ რამის ყურადღება რა. ერთი არის ხარისხი, როგორ აკეთებენ, რანაირად ამზადებენ. იმაშიც უკვე დაურწმუნდი და მეორეა გემო. გემო ძალიან მაგარია, ხარისხი ძალიან მაგარია და მე ჩემი კუთხით აბსოლუტურ რეკომენდაციას უწევ ამ საჭმელს. ანუ კუთხე კუნჭულით თუ შენიდან? არა, იმენა ჩემი კუთხით. ამას დაგვატიჟებ, ამბობენ ყველაზე გემრიელი ბოქოსი და. აბა გავსიჩო. აი შენ რომელიც გინდა არჩი, მე მაგალითად სამასავარჩი. შენ? მე ეგ მინდოდა, მაგრამ ახან არ დამიტოვე ამასავი. პარკალია ის, პარკალია ის შეცა. მე ვაის გავსიჩო. აი თუ ამასავე ბარზაკი. ბარზაკი, ბარზაკის ნაწილი. კაი, კაი მოშნი ბულიონის ბარკალივით არის და ნახოთ ეს. გემოს თუ კაი. მოგვიდ კაგო ეს შეგო რაღაცა. ანუ იგივეა ეს. ოღონდ უფრო ხორციანი ვერსია თუ მოგწონს რა. ის უფრო აი საგნატუნო რაღაცა. ეს არის უფრო თან სველია და როგორ მიიღეს ეს სველი ეფექტი არ ვიცი. ესე არაბებო ეს ხორცი არის ჰალალამდე დაყვანილი. ჰალალის შემთხვევაში რა ხდება? ჰალალი რომ მიიღოთ ქათამი უნდა გაწურო, სისხლი გამოადინო და მაქსიმალურად ანუ ხო რა გმირელა და მაქსიმალურად მაქსიმალურად გამოიწოს ეს ცოცხლის საბეჭდება აღარ უნდა იქნებოდეს რა, ყველაფერი გამოსული უნდა ქონდეს. ესეთი ანუ ნამდვილად მკვდარია და გარდაცვლილია და შეგიძლიათ მიიწოს რელიგიასაც საფრთხეს არ უქმნის. მეგობრებო, აუცილებლად არ უნდა დაგავიწყდეთ მიმდინარე გათამაშება ინსტაგრამზე, რომელიც ერთი კვირა უკვე დაიწყო. რომელიც აი აქ დაიწერება, გამოიხედეთ, აი აქ დაიწერება. ერთი კვირა უკვე დაიწყო და ჩაერთო უამრავ რესტორანი. აი აქ რაც გამოისახება ეს პოსტი, აი ნაგავზე გაითვალისწინეთ წესები და მიიღეთ მონაწილეობა გათამაშებაში. სწორს ამბობს. სულ უფრო მალე ჩვენი ინსტაგრამი გახდება თქვენთვის შემოსავლის, დაპყრობის და გახარების ადგილი. გეუბნებით. ანუ კათალოგის გარდა გახდება ეს თქვენი ინსტაგრამი. ერთ-ორი კათალოგის, მეგობრებო. დავაი, მაციოთ ინსტაგრამი. მეგობრებო, ვისაც პურის ფული არ გაქვთ, ამ პურის შეიძლება მეუბნებით შევძლოთ მონაწილეობა მიიღონ ამ გათამაშებაში და გამომუშავონ ერთ-ორი. დიდი შანსი გაქვთ, რომ საჭმელი მიიღოთ. აუ, ყოველ დღე ვაუჩერები გეკნებათ, სახელმწიფო არ გაძლევთ ეგრე, შენ რო მომიცხოთ, ხო? არავითარი 200,000 ქულა არ იქნება საჭირო. ეხლა ისეთ მომენტებზე რომ შეიძლება მიმების გაიძლოს ამას. და მიმების გათამაშება იწყება. ოლალე. შეგვიძლია ამ ვიდეოდან ამოჭრათ, შეგვიძლია წინა ვიდეოდან ამოჭრათ. მეგობრებო, შეეცადეთ ჩემი თავი ჩაყოფილი მიმები არ გააკეთოთ ჩაურმაში, იმიტომ რომ ჟიურის წევრი მეც ვარ. საუკეთესო მიმების ავტორი, მოიცი გადავყლაპო. საუკეთესო მიმების ავტორი დაჯილდოვდება სხვადასხვა პრიზებით, იქნება 400 ლარიანი, 200 ლარიანი, 100 ლარიანი, ანუ რიგითობის მიხედვით რა. რესტორნება გამოგვიყოს ხო? ვოლტი გვეხმარება, მაგრამ სურსათი გამოგიგზავნო ვოლტმა. სანოვაგე? და სანოვაგე ხო იქნება? კი, კი. ყველაფერი იქნება. მეგობრებო, თუ დღეს ჩვენ ვერ დავაკმაყოფილებთ თქვენი სურვილები ჰანგრიმენთან დაკავშირებით, შემდეგ ვიდეოში უკვე იქნებიან თორნიკე და კაკო ისევ, რომ კიდევ ერთხელ შევეცადოთ მოვიგოთ თქვენი. მანამდე სანამ რეიტინგებს არ დავწერთ. სანამ რეიტინგი არ დაიწერება, კი ბატონო. აი, უფრო დაგვიგზავნეს რეიტინგი. ხო და ბოლომდე ამოვხდით. იდეა რა, რაც არის ისა, რა ვქნა. არ მოგცემ ყველაზე მეტი. მეგობრებო, ვისაც მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, კი არ დაალაიქოთ ვიდეო. არამედ კომენტარი დაწერეთ და ამის შემდეგ დაალაიქეთ ვიდეო. აი ასეთი ვიდეო გამოვიდა. ხო, ვისაც არ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, კომენტარი არ დაწეროთ, მაგრამ ლაიქი დაწერეთ. კი. კაი ფორმულები შევადგენთ, რთული იყოს ამოხსნა და უფრო მომუნდეთ შემდეგ. ამ ქმედების გაკეთება. მეგობრებო, მოკლედ სერიოზული დილემის წინაშე დავდექით ბიჭები. აღარ გამოდის დამალვა და აღარ გავქაჩით ბოლომდე, მაინც ხასიათზე ალბათ ატყობდით რომ რაღაცა გვაწუხებ და მარწუხები ისეთი რაღაცა, რომელიც თავს იჩენს მაინც ყველა ვარიანტში და ვიტყვი რომ მაგიტო ვარ ახლა ცოტა სერიოზული. ხო, ცოტა სედიან სედანარევები ვართ, პირდაპირ ვიტყვით რომ გუგა და ვასა სამსახურიდან წავიდნენ, რაც იმას ნიშნავს რომ აწი ჰანგმენის ვიდეოში მათ აღარ ნახავთ, მაგრამ დაგვიტოვეს ერთი წერილი. რომელშიც ეწერა, რომ ჩვენ თავმოყარე ადამიანები დაუბრუნდებით მხოლოდ მაშინ, როდესაც შეგროვდება 80,000 subscriber-ი. ამიტომ ვისაც შეიძლება გამოუწერია და ფიქრობთ რომ არაფერი მნიშვნელობა არ აქვს გამოწერას,
თუ გინდათ რომ გადავასა დაბრუნდეთ, აუცილებლად ეგრევე გამოიწერეთ. სხვა გზა არ გქონდა. ფიზიკოდ არ დაბრუნდებით. ჩავაკვეხებ თორემ ხო ხედავთ რა ტიპის ვიდეოები გამოგვდის. აჰა. ამიტომ გამოიწერეთ. ნაგავა.